კობახიძე იყო და ამიტომ არის დღეს დანიშნული ის პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. Არა იმიტომ რომ ღარიბაშვილი მასზე მეტად კორუმპირებული იყო, ან ნაკლებად კორუმპირებული იყო, მცდარია ეს მოსაზრება. Ის იმიტომ არის დღეს შერჩეული ბიძინა ივანიშვილის მიერ პრემიერის თანამდებობაზე, რომ შესანიშნავად ეხერხება ყველაზე კარგად გამოსდის შავი ფულის მოგროვება წინა საარჩევნოდ. კობახიძე არის მომსახურე პერსონალი ბიძინა ივანიშვილის. Ამ ადამიანს აბარია ოცნებაში და ებარა, როდესაც ის იყო პარტიის თავმჯდომარე შავი სალარო. Ამ შავ სალაროზე გადის არჩევნების გაყალბება და დღეს ის ამ ნიშნით არის დანიშნული პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე. ოცნების შემომწირველება 250.000 ლარი, 260.000 ლარი, 300.000 ლარი, 900.000 გადარიცხული რო აქვს პარტიის ბიუჯეტში. კობახიძე აკრიფა სხვათაშორის ამ გადასახადების ამკრეფმა შავი ფულის ეს ფული. აი ესე კობახიძე კრებს და კალაძემ შენებლობის ნებართვებს იძლევა. ქალბატონი, რომლის განცხადებითაც საუბარს ვიწყებთ, ივანიშვილის გახარიას პრემიერ-მინისტრის დროს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი იყო. Manamde arsmeti arsnaklebi shinagan sakmeta ministris moadgile. Manamde ki mtavar prokuraturashi or samartvelos khemzvanelobda. Რატომ მოუყვევი ამდენი ქალბატონ მეზრუშვილზე? Მხოლოდ იმაზის გასამყარებლად, რომ მან სისტემის ყოფილმა ნაწილმა დახლა გახარიას პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ზუსტად იცის, რა ხდება ღია ეთერში. Ანუ გონივრული ეჭვიც არ არის იმაზე, რომ მეზრუშვილს ისევე როგორც მის პარტიულ ხელმძღვანელს ზუსტი ინფორმაცია აქვს ივანიშვილის სინდიკატის პარტიის შესახებ შაფუზე და კონვერტებით ბოდიში ჟარგონისთვის მაკუთის აღებ მიცემობაზე. Თუ პარტია საქართველოსთვის რეალური ოპოზიცია და რეჟიმის არა ჩანაცვლება, არამედ შეცვლა უნდათ, მაშინ მათ უფრო მეტის მოყოლა შეუძლიათ. ელიტარულ კორუფციაზე, შაფულზე, კონვერტებით ფულის დარიგებაზე, ბოლო-ბოლო გავრილოვის ღამეზე. არჩევანი მათზეა, ან ბოლომდე იტყვიან სათქმელს, ან არა და მათ ზედმეტ სახელს გახარია, თვალთხარია, სულ ლამაზად დაემატება კიდევ ერთი თიკუნი, ახალი ქოცები. Თუ არჩევნების შემდეგ გახარიას გუნდმა ქართულ ჯიგრუპონში, რაღა თქმა უნდა, მონაწილეობა მიიღო კოალიციური მთავრობის სახით რეჟიმის ვადის გახანძგლებაში, მაშინ სულადვილად და დამსახურებულად მიიღებენ ისინი კიდევ ერთ სტატუსს – ახალი ქოცები. Მოკლედ დაველოდოთ, რას და როგორ იზამს კოკაინში კობაში დადანაშაულებული გახარია, რომლის ამჟამინდელი გუნდის მტკიცებით მან გამართული სისტემა დატოვა და ყველაზე მაგარი მენეჯერი პრემიერი იყო. Თუმცა ნარკოლოგიური შემოწმება ქართულ ექსპერტიზას არანდო და საზოგადოდ ვენაში ჩაიტარა. Ახალი კორუფცია, რომელსაც მართველი პარტიის საპატიო თავმჯდომარემ და მისმა ახალმა მორჩილმა პრემიერმა დაუნდობელი ბრძოლა გამოუცხადეს. ოპოზიციური კონტროლის არარსებობის პირობებში კორუფციის რისკებიც მატულობს, რასაც საგანგებო დაზღვევა ესაჭიროება. Რაც შეეხება კორუფციას, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კორუფციასთან ბრძოლა იქნება ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა. Თვით ორთოდოქს ქოცებსაც არ ჯერათ, რომ ივანიშვილს ახლა გაახსენდა, ან საერთოდ ახლა გაიგო, რომ მისი მთავარი საყრდენი კორუმპირებული პრემიერები, მინისტრები, მინისტრის მოადგილეები, მერები, დეპუტატები და დანარჩენი წვრილფეხა ჩინოვნიკები არიან. მაკუთის საშონლად ზემოთ ჩამოთვლილი მარიონეტებისთვის 60 საბალახო კვადრატი მას თავად აქვს გამოყოფილი. Მაგრამ ახლა, როგორც ჩანს, ელიტარულ კორუფციაში ჩაბულებს ბევრი, ძალიან ბევრი მოუვიდათ. Რუსეთის 90-იანების პირფშოს რუსულად კარგად ჟღერს პახანის გაგებით, კორუმპირებულებმა დიდი, ძალიან დიდი ფული გაწიეს. Ამასთან ემატება საპარლამენტო არჩევნები და რეჟიმის პარტიული რეიტინგის მკვეთრი ვარდნა. Რეჟიმის მთავარი პრობლემა მათივე შიდაკვლევის სწორედ რომ ივანიშვილის სინდიკატის კორუფცია, უმუშევრობა, მიგრაცია, გაუმაძღრობა. მოქალაქეებმა საკუთარ მაცივარზე და ჯიბეზე იციან, რომ ეგრეთ წოდებული ორნიშნა ეკონომიკა მხოლოდ ციფრებია და რეჟიმმა თვითგადარჩენისთვის კორუფციასთან ბრძოლა გამოაცხადა. ივანიშვილის და მისი ახალი მარიონეტის განცხადებები, რომ კორუფციასთან ბრძოლა იწყება, კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ მიტაცებულ სახელმწიფოში პროკურორის თავად არის და მოსამართლეს. კორუმპირებული სინდიკატის ლიდერის ივანიშვილის სახელობის მთავარი პროკურატურა, რომ ოპონენტების დაჯის ერთ-ერთი იარაღი არ იყოს და საქმეს აკეთებდეს, პარტიის ახალი თავმჯდომარე, ახლა ერეკლეზე კი არა, ციხის საკანში უნდა იჯდეს და საჯდელს იხდიდეს. პრემიერზე ვიტყვი განსაკუთრებით ღარიბაშვილზე, რომელსაც მე დაუტოვე ჩემი თანამდებობა და დატოვებისას მუდამ სანამ პირველი მას გავენდი და გავაცანი, რომ ამას ვაპირებდი. Და ამ დიჯერმე მაქვს ნათქვამი, შენი პრობლემა იქნება, შენი ნათესები და იქნება დაცვა პრობლემა, რომ
საზოგადოება არ გააღიზიანა არც ერთი და არც მეორით. Დაცვა ძალიან აქტიურობს და დღესაც მე პრობლემა მაქვს პრინციპში ბიჭებს ყოველდღე ვახსენებ რომ უფრო დინჯად მოიქცნენ. Hold ამ განცხადების შემდეგ უნდა დაეკავებინათ მაშინ პრემიერობიდან გადაყენებული ღარიბაშვილი, მაგრამ მარიონეტების თეატრში მას სამომავლოდ როლი შესაძლოა ჰქონოდა და ისიც ბნელ პრიან კარადაში შემოინახეს. Მოგვიანებით გარეჯის ვითომ დამბრუნებელმა გადაგდების შემდეგ დეტოქსისთვის 10 ტონიც მოიგოცა. Თუმცა ბატონმა პრემიერმა პოლიტიკაში მოსვლისას ქონების ნაწილი, თუნდაც ყოველთვის ცნობილი ლამაზი მაჯის საათები, რომლის ღირებულებაც ნახევარ მილიონ ლარს სცდება, ყველას დაუმალა. Ბაკურიანის სახლისთვის აღებული სესხის გარდა 2018-19 წლებში ნუნუ თამაზაშვილის სახელი ირაკლი ღარიბაშვილის ქონებრივ დეკლარაციაში ძალიან ხშირად გვხვდება. Როგორც ირკვევა, ღარიბაშვილის მეუღლემ ამ წლებში ქართულ ბანკისგან 100,000-ობით ლარის სესხი აიღო. Ანუ საერთო ჯამში ქართულ ბანკმა ნუნუ თამაზაშვილს დაახლოებით 260,000 ლარის სესხი მისცა. ამ წელს მინისტრის მეუღლემ საერთო ჯამში $16,500 შეიძინა 1,530 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი ბაკურიანში. Ეს ნაწყვეტია ჩემი კოლეგის და დროების ჟურნალისტის ანი არველაძის რეპორტაჟიდან, ვინ მოთვლის რამდენი სიუჟეტი გაკეთებულა ირაკლი ღარიბაშვილის ქონებაზე, საათებზე და ასე შემდეგ. ანი სიუჟეტის ნახვა დროების YouTube გვერდზე შეგიძლიათ, თუ მარტივად ჩაწერთ დიდარი ღარიბა, მხოლოდ ეს სიუჟეტი იქნება საკმარისი იმისა ჩვენებად, თუ კორუფციის რა მასშტაბებზე გვაქვს საუბარი. Ანუ რაღაც დივანე ვიწყავდათ არა ეს? Ასეიდან მოსულ ღარიბაშვილის ახალი ფუნქცია შეძინა ბატონმა. Მას რეჟიმის გადასარჩენად წინასაარჩევნო კამპანიაში შავრაზმული ზიზღით ღვარზლით ბოღმით სავსე ხაზი ჩაბარდა. Თუმცა როლში შესვლა არ გაუჭირდება. Მაყუთის კეთების პარალელურად შენილად ახერხებდა ღვარზლის და ზიზღის თხევას. Როლი მიიღო, თუმცა ამ დღეს პირობის მერე ვიდრე ბრიფინგამდე ელოდებოდა. Მარტიდან მომდენო 100 დღის განმავლობაში ვეგმავ 10 რეგიონში ჩასვლას, მექნება 10 გასვლითი ღონისძიება. ვაპირებ შევხვდე ჩვენი პარტიის წარმომადგენლებს, რაიონული ორგანიზაციების ხელმძღვანელებს, ჩვენს აქტივს, მოსახლეობას, რათა ადგილზე გავეცნო მათ საჭიროებებს. თუ სულეს იყო პრემიერობიდან ოგზის გაგდებული სათქმელი ბრიფინგი რაღაც საჭირო იყო. ათ რეგიონში ჩავალდა ხალხ საჭიროებს ადგილზე გავეცნობიო და აქამდე სად იყავით ნაპრემიერალო? ანუ რა გამოდის რომ აქამდე მოსახლეობის საჭიროებები არ იცოდით? პრინციპში როგორ გეცოდინებოდა, სად კორუმპირებული ხალხის ძარცვის ხარჯზე გაზულუქებული მთავრობა, დეპუტატები და ადგილობრივი მარიონეტური ხელისუფლებები და სად ხალხი, მაგრამ რომელი ხალხი? ივანიშვილის კეთილდღეობის მომსახურე პერსონალის კაბინეტებიდან, დაბრულშუშიანი პიპიებიდან და ჩარტერული რეისის ილუმინატორებიდან არ ჩანს მოქალაქეებისგან დაცარიელებული საქართველო. დიდი მადლობა ყველა. აი, როგორ თქვენ? აღშენებლობის საქმეს ასე გაკეთებ თქვენი პატრიოტიზმის მართმადიდებლობისთვის. და ამ ყველაფერი კარგისთვის, რა. კიდევ მე უნდა გავაკეთოთ, ბევრი. თქვენმა ყოველმა ნაბიჯმა იხარო. თქვენმა ყოველმა ნაბიჯმა. ამ კარტიკის შესაქმნელად დიდი ძალისხმევა დაშირდება სუს. უფრო მშვიდად რომ იყოთ, იქემ პარტიის საპატიო თავმჯდომარეს გაიყოლოთ. თან როგორ უყარს მას? მისი მოქმედი პრემიერივით ხალხთან ურთიერთობა. წაიყვანეთ ბატონი ეკლ თქვენი პოლიტიკური ბიოგრაფიის ანი და ხოე, რომ მან თავად უამბოს ამ ურჩევას, როგორ პინდათლად შესვლა ყველა დაპირება და შესაბამისად ხალხის მოუყვება, როგორ კარგად მდიდრულად ცხოვრობენ, როგორ დაბრუნდნენ შვილებთან დედები საბერძნეთიდან, ბებიები იტალიიდან, რადგან აქ ორნიშნა ეკონომიკა და აქ ყველამ საკუთარ ჯიბეზე იგრძნო კეთილდღეობა. რეალურად კი 15 თებერვლის ბრიფინგი მხოლოდ იმის დემონსტრირება იყო, რომ ის შიდა კლანურ სანაგოზე ბოლომდე არ გადაუდიათ, რომ მას ახალი ფუნქცია აქვს, რომ მას კიდევ ერთხელ შეუძლია ბატონის მორჩილთა შორის ყველაზე მორჩილი იყოს, რომ მან შეძლოდა მხოლოდ საკუთარი თავი გადაერჩინა. აი, მისი პრემიერობის დროს თავდაცვის მინისტრ ბურჭულაძეს რაც შეეხება, დიპლომატობა კი არა, ნეტა კორუფციასთან ბრძოლის სამსხვერპლოზე არ მიიტანდნენ და ზვარაკათა შესწირავდნენ. ხოუთ ბატონო ირაკლი. ვითომ ცვლილებები კორუფციასთან ბრძოლა, ერთი ირაკლის მეორე ირაკლის ჩანაცვლება, გუნდი და ასე შემდეგ, მორიგი ბლეფია. ტყუილი თქვენ დასაბოლებლად და რეჟიმის ძალაუფლებაში დასარჩენად.
რეალობა კი ის არის, რომ კობახიძე მარიონეტულ თარობაში ბოდიში და უბრალოდ ამბის გამომტანად არის შეგზავნილი აუდიტორად, პროკურორად, ინკვიზიტორად, რომელსაც თითოეულ თეთრამდე უნდა დაითვალოს, ვინ როდის რამდენი რა ბიზნესიდან წაიღო სახლში. Როგორ აიშენეს მინისტრებმა, დეპუტატებმა, ბიზნესმენებმა და ასე შემდეგ კლანის განშტოების წევრებმა აგარაკების სახლები, როგორ იყიდეს ძვირადღირებული ავტომანქანები, როგორ დაგრელობენ ბატონისთვის ასე საძულო დასავლურ ქვეყნებში. ისე კი მარტივი კითხვა მაქვს. Თუ მართო გუნდში კორუფციის ნიშნები იყო, პარტიის თავმჯდომარე რასაკეთებდა, სად იყო, კანონებში და პარტიის შენობაში ჰქონდა თავი ჩარგულიო არ მითხათ. რომელ პარტიაში კორუფციის მოროში რო ნავარდობს, თორემ ბატონის ავტორიტარული რეჟიმის გასამყარებლად ოლიგარქიის ჩასაბეტონებლად კანონებს რო კობახიძე წერდა, ეგ ყველა მიცით. Ალბათ რუსული კანონის წერაში და პროპაგანდის ყუთებში ჩამოჯდომაში გამოეპარა კორუფცია. იმისათვის რომ მაქსიმალურ შედეგებს მივახდეთ, ამბობენ რომ კორუფციის წუმპეში ჩაფლულებმა ფულის დაბრუნება შავ სალაროში უკვე დაიწყეს და ამ პროცესს ახალი პრემიერი ხელმძღვანელობს. უფრო მეტიც, სინდიკატის წევრებმა მითითებაც კი მიიღეს, რომ მოკრძალებულად იცხოვრონ, რომ ხალხი აღარ გაღიზიანდეს. ამ მითითების ჩემპიონი აბა გამოიცანით ვინ არის? ყოჩახ თქვენ გამოიცანით, მერი კალაძე. Როგორც მასზე გულდაწყვეტილი თანაპარტიელები ამბობენ, თუ ვინმე არის დღეს გახლართული ტენდერებში, ეგრეთ წოდებულ ატკატებში და კორუფციულ სქემებში, ეს სწორედ რომ მერი კალაძია, პარტიის გენერალური მდივანი, რომელიც არასოდეს არაფერზე არის პასუხისგებელი. მორალური ვაჟკაცობა და გამბედაობაც კი არ იყო, რომ ვაკის პარკის ტრაგედიის შემდეგ გადამდგარიყო, თორემ ავტობუსების შეძენის და ინფრასტრუქტურული პროექტების სკანდალები რომ შერჩა გასაგებია. თუმცა ალბათ იქამდე სანამ ბატონი მასაც არ მოიქნევს. Მარტო მოქრება კი არა, თუ დიდ საქმეს, ანუ ოლიგარქის გადაჩენას დაჭირდა, სუსის ანტიკორუფციული უფროს დაადებინებს ხელბურთს და ბრიფინგს თავად ლილუაშვილს ჩაატარებინებს. რადგან ეს ყველაფერი თბილისის დამახინჯებელმა მერმა იცის, მანაც გადაწყვიტა, რომ თავის გადაჩენის ოპერაცია ჩაატაროს. ჩემი ინფორმაციით, თბილისის გრადანაჩალნიკმა მოადგილეების სამსახურის სიპების და აიპების ხელმძღვანელების შეკრიბა და მითითება მისცა, რომ მოკრძალებულად იცხოვრონ, რომ სოციალურ ქსელებში აღარ გამოდონ ფოტოები და ვიდეო მასალა, თუ როგორ ფუფუნებაში ცხოვრობენ. ანუ მაგალითად, ვიცემერი ხმალზე როგორ წვა სტეიქს, ამის ახალი ვიდეო აღარ იქნება. მითითება მიიღეს, რომ მათი ოჯახის წევრები მორჩენ საშოპინგოდ ევროპებში და ამერიკაში შეინობას, ფეშენებულ კურორტებზე გულაობას, მეუღლებმა აღარ უნდა გადაეხადონ საჯარო დაბადების დღეები. შვილები კერძო სკოლებში დილით, ესკორტით კი არა, ერთი მანქანით მივიდნენ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამავე შეხვედრიდან გამოსული ინფორმაციით, მოადგილეებთან ერთად ყველაზე მკაცრი გაფრთხილება ქონების მართვის სააგენტოს უფროსმა ირაკლი თავართქილაძემ მიიღო. Ალბათ ბევრმა თქვენგანმა არ იცის, ვინ არის ბატონი თავართქილაძე. სამაგიეროდ ბატონმა მერმა იცის, რაში აქვს მონაწილეობა მიღებული ქონების მართვის სააგენტოს უფროს, რაზე აქვს მას ხელი მოწერილი და რა შეუძლია მას მოყვეს მერ კალაძეზე და მერიაზე სუშის შემთხვევით გამოკითხვაზე დაბარების შემთხვევაში. ვიცი, შესაძლოა ეს ყველაფერი, რაც მოგიყევით, ჭორობად მოგეჩვენოთ, თუმცა გახსოვდეთ გამოთქმა: ჭორს კიდევ ერთი სიკეთე აქვს, მასში ყოველთვის არის სიმართლის მარცვალი. ახლა მთავარი არჩევნამდე დარჩენილ დროში კიდევ ერთხელ გაებათ ივანიშვილის ხაფახში. აბა დაფიქრით, სულ რომ ერთ დღეში დააჭენოს კობახიძეს მთავრობა, თბილისის მერი და სუსის უფროსი ლილუაშვილიც კი, დასადგმელს ნახავთ თქვენ? ოჯახის წევრები დაბრუნებიან ემიგრაციიდან? სოციალური პრობლემები მოგიგვარდებათ? მაღალ ანაზღაურებად სამსახურში აგიყვანთ ვინმე? თქვენი შვილები უკეთეს განათლებას მიიღებენ? თქვენ სოფელში მეორე დღეს გაზის, წყლის და გზის პრობლემა მოგვარდება? თქვენ კრედიტებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში ფიზიკური გადარჩენისთვის აიღეთ, ვინმე დაფარავს? მხოლოდ იმედით ნუიცხოვრებთ და იმედის იმედაც ნუიქნებით. საკუთარ თავზეც იფიქრეთ, შესაძლებელი შეცვალეთ. არა იმიტომ, რომ ოპოზიციას მისცეთ ხმა, საკუთარ თავზე იფიქრეთ და საკუთარ მომავალზე.